ახლა განსაკუთრებულს ახლა ამ ეთერში ვერ გეტყვით, ფაქტია, ასეთ გარემოში ყოფნა გაუსაძლისი ხდება. საკვებპროდუქტებზე და მედიკამენტებზე ფასები რეკორდულად იზრდება, რაც შემოსავლებზე ვერ გეტყვით. ეროვნულ ვალუტას პულსი აღარ ესინჯება. უფრო მეტიც, მარტში წლიური ინფლაცია 7.2% იყო. ეროვნულმა ბანკმა კი რეფინანსირების განაკვეთი 8.5%-ამდე გაზარდა. ბოლო წლების რეალობა ასეთია. ყოველ ჩვენგანს არსებობისთვის ბრძოლა უწევს. ათასობით ბავშვი შიმშილობს ან არასრულფასოვნად იკვებება. ასეთ ისტორიებზე ამბები ჩვენგან ხშირად გესმით. ფაქტებს ოფიციალური სტატისტიკა ადასტურებს. ამ დროს კი ოცნების ხელისუფლება ამტკიცებს, რომ არსებულ ფონს მედია აზვიადებს. უმეტეს შემთხვევაში კი ოპოზიციას ადანაშაულებს. გამარჯობა, მე ჟურნალისტი სულხან მესხიძე ვარ და თქვენ უყურებთ გადაცემა პოზიციას. სტუდიის სტუმრებთან ერთად ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ კრიზისზე ვისაუბრებთ. თუმცა მანამდე ვნახოთ იაგოლიაძის რეპორტაჟი, რა გაუძვირდა ყველაზე მეტად გაღარებულ ხალხს. რა არ გაძვირდა? ჰაერი არ გაძვირებულა მარტო, სხვა ყველაფერი. აი მაგალითად, ყველაფერი, პროდუქტი, ქირა, ყველაფერი გაძვირებულია. რითი არსებობ? ასე, რა ვიცი, პურის ფულიც ვეღარ მიგვაქვს სახში, ბანკები გვაქვს, იგი გვაქვს, ზივარტ ასეა. საწვავი გაძვირდა, შაქარი გაძვირდა. რა ვიცი, სურსათი გაძვირდა, ყველაფერი გაძვირდა. რითი ვარსებობ? დამწუთა საერით. და იმედით. 240 ლარი რა პენსია, რაფერი არა. ხალხ ძალიან ფქვილი გაძვირდა, ზეთი გაძვირდა, კარაკი გაძვირდა, ყველაფერი გაძვირებული. მათ თუ იარსებებენ ასეთი გაძვირებული ცხოვრებით. მე და ჩემი მეუღლე ორი სული ვართ ოჯახში და წვანილი შეიძლება ვიყიდო 20 ლარში. აგერ მუშაობ ოქროზე, მაგრამ ხორცი кайფანი არ გვიყიდია, ძვირია და იმიტომ რა ვქნა. ძალიან მომატებულია, ფქვილი გინდა, შაქარი გინდა, ზეთი გინდა, ყველაფერი გაძვირებულია. რო ყიდულობდი 13 ლარში, ხისახლა 50 ლარი ისეთი. ცხოვრება ძალიან გაძნელდა. მიუხედავად იმისა, დოლარმა რომ აიწია, ჩვენ ვაჭრობაში არ ვსარგებლობთ დოლარს, მაგრამ ცხოვრება გაძნელდა დოლარის მიხედვით. გავრმაგდა ფასებიც. შაქარი მაქვს დედა. წამლებსე ვარ, რომ დაგანახო, ახლა რამდენი წამალი აგერა მაქვს. ძალიან გამიჭირდა. წამალი უბრალო პელტანგიზი იყო 80 თეთრი. და 2.20 თეთრი გახდა. გეკითხები ახლა საიდან ეს ფული? რას რომ ვიცის, არის ზეთი ძალიან გაძვირებულია, შაქარი გაძვირებულია. კიდე რა არის გოგოები გაძვირებული? ყველაფერი გაძვირებულია, ყველაფერი. ყველაფერი გაძვირებულია. როგორ უნდა ვიცხოვროთ ხალხმა, როგორ? ბანკი გაძვირებულია, პროცენტები მომატებული, ყველაფერი. ეს მილიარდელები რომ არიან ჩადონ ფული და ქვეყანა ამოძრავონ, კი არ უნდა ჩაკეტონ და კი არ უნდა ჩაკეტონ. ხალხს ასწავლონ რომ როგორ იმუნიტეტი როგორ აიმაღლონ ამ ვირუსის გამო დავიყალეთ ხალხი ყველაფრის გამო. 100 ლარი თუ ჭირდებოდა, ახლა გვინდა ალბათ 300. იმიტომ რომ გასამაგდა. გაოთხმაგდა, რა ვიცი. რაფერს ვერ ვყიდულობთ, ზეთია, შაქარია, ბრინჯია, ერთ ბენზინია, ვერაფერს ვეღარ ვყიდულობთ. ნაგებ ხალე ვიღე და მივეც 5 კონაში 4 ლარი. ადრე როგორი ხდიდით? ადრე 21 იყიდავდით, ახლა ესე იგი 64. ასე პატარა ზეთი 3 ლარი ღირს. პატარა ზეთი ასე ბოთლი. 3 ლარი, ესაა ცხოვრება. ყველაფერი რომ გაძვირეს და დოლარი ევდა. ყველაფერი გაძვირებულია. აფთიაქიდან დაწყებული მაღაზიები დამთავრებული. ბრინჯი, ზეთი. არა, ეს არის გაძვირებულია სულ ყველაფერი. ყველაფერი, ცხოვრება გაძვირებული. კედი რა უნდა? გლეხავს. ავტო ჩვენთან აღარ ამგონია სოფლიოში მასიაყო. თურქეთში და იმაში სოფლიო მის მაგივრად აგოს პასუხი ჩვენ მაგივრად. სოფლიო რაშვაშია. ხალხს შუმს უბოქონდა რაც ხო. მექნება 100 ლარი დავხარჯო, მექნება 1000 დავხარჯო, რა ვიცი. 20 ლარით რას ყიდულობ? ალბათ ერთი დღის საარსებულ პროდუქტს რაღაცას, მეც ვერაფერს. ერთი დღის საარსებოს 6-სულიანი ოჯახი მყავს. ერთვახშამზე რომ დაჯდა ჭამო თუ იყიდი იმას. თულია ცხოვრება. იგი გაძვირდა, იგი გაძვირდა, შვილიშვილი გეტყვის ეგ იმომიტომ ვერ მოუტან. ერულობა, ყველაფერი. ცხოვრება არის დაძაბული მდგომარეობა. ცხოვრება იყო ადრე. ცხოვრება ეგეს თუ თქვა გაგვიძვირეს. ყველაფერი გაძვირდა შვილო. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ. როგორ ცხოვრობ?
ცხოვრება მაგი ხორცი რომ დაგენატრება და იგი ქათამის ყიდვა ცხოვრება შვილო ცხოვრებას უძახი ბრუნდებით სტუდიაში სტუმრებთან ერთად მოგესალმებით ქალბატონ დალი მოგესალმებით ქალბატონ ნანო მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ნახეთ რეპორტაჟი ბათუმელები გამოვკითხეთ თითქმის შეიქმნა საერთო ფონი რაც კი არსებობს ქვეყანასა და რეგიონში მოდი თქვენ დავიწყოთ ქალბატონ ნანული რა თქვენს ოჯახზე როგორ აისახა პანდემია როგორი არის თქვენი შემოსავალი და ყველაზე მეტად ამ პანდემიის პირობებში რა ნაწილში გაჭირდა თქვენი ცხოვრება ყოველდღიური თითქმის წელწად ნახევარია მეტი თუ არა უფრო მეტად დაიძაბა ამ კორონავირუსის ახლა თლიანო კორონავირუსი და თავრობა ამით თავს იცილებს რომ კორონა და რა უქნათ და კორონა შევიწროვა და ასეთი მაგრამ სიძვირე რატომ გამოიწვია მაინც. კაი უმუშევარ შვაფენა საერთოდ ვაფშე ეს შვა ხალხი რომელიც ვიყავით შვაფმის ხალხი რა ქვია მე თქო უნდა დამავიწა. ერთ-ერთი ფენა სოციალური ფენა. ვიყავით ვაფშე არ ვინ არ კითხულობს ჩვენ ეს რით ვიარსებებთ რა არის არიან სოციალურად დაუცველ ხალხი ცოტა ყურადღება აქვენ მაგენს და არიან მდიდრები. ეს შვაფენის ხალხი და ვაფშე ვინც ალბათ სოციალურ დახმარებას არღებულობს და არ არის ფინანსურად დამოკიდებული რაიმე პროგრამაზე. ჩვენ ასეთი ხალხი ძალიან გაგვიჭირდა. არსაიდან შემოსავალი არ აქვს. დედიკოსი პენსია თუ არსებობთ, რაღაცა თუ გახვალ და გამოჩნდება ერთი 10 ლარ 15 ლარს გააკეთებ რომ თავი გაიტანო, რამენაირად გაიტანო. მე მაგალითად არაფრად ასე არ ვფლი, იმიტომ რომ ეს სხვა მიზეზია. ჩვენ რადგან თუ ქვეყანა ტურისტურად უნდა გადავაქციოთ და ტურისტურად უნდა ვაქციოთ ქვეყანა ბათუმელი ვარ ის მე ჩემთვისაც უნდა გალამაზდეს მეც უნდა ვიცხოვრო და ვიარსებო იმ ქალაქში ჩემ ქალაქში მე თავისუფლად უნდა ვიცხოვრო და არ უნდა მიჭირდეს ტურისტურად გადააკეთე ტურისტულობა ქალაქმა აცხოვროს უნდა ადგილობრივი მაცხოვრებელი ხალხი ჩვენ არ გვაცხოვრა ეს ტურისტმა ჩვენ გლეხისთვის არაფერი არ ჩვენ ფიქრობთ რომ ტურისტული სეზონის თქვენს ცხოვრებაში არ არის შეღავათი და არა ჩვენთვის ეს გლეხისთვის არ არის ეს არის ეს ეკონომიკა მიდის მათ ჯიბეში ჩვენ გლეხისთვის ეს ვერ ვიგრძენით რომ აქ ტურისტი არიქა შემოვიდა და ჩვენ გავმდიდრით გამდიდრებას ახსა და ხალხთან ეს ფული არ მოვიდა კეთილი ინებორ არ უნდებიან ქარხნები და ფაბრიკები კეთილი ინებორ ეს ტურისტული ქალაქად რომ გადააქციო ჩვენ გვაცხოვრო ჩვენ გამოყონ ამის ფონდი იქნება თუ რა იქნება და ვიცხოვროთ ჩვენს გასაგებია ქალბატონ და ბათუმი რომ გალამაზდა ვისთვის ნამაზდება ჩემთვის და გალამაზდეს ეს ბინები რომ შენდება ვინ ცხოვრობს ბათუმელები არ ცხოვრობს ბათუმელები არ შეს გასაგებია ქალბატონ ნანული ქალბატონ დალი თქვენ ამ პანდემიის პირობებში მართალია მანამდეც საქართველოში განსაკუთრებით პრობლემა იყო დასაქმება და სიღარიბე ვერ დაძლია ქვეყანამ აი პრობლემა განსაკუთრებით პანდემიის პერიოდში გამწავდა. აი თქვენს ოჯახს და ზოგადად თქვენს საახლობლო წრეზე, აი როგორ აისახა ეს პერიოდი? აი რითი ცხოვრობთ, რითი არსებობთ? აი რა შეგიძლიათ თქვათ? საქართველოს პატარა ქვეყანა არის და ამ პატარა ქვეყანაში მართვა უფრო მეტად ადვილი იქნება. და ვფიქრობ, რომ პატარა ქვეყანას არ უნდა გაჭირდებოდა პანდემიის მიერ გამოწვეული პრობლემებით. საქართველოს ძალიან გაუჭირდა, როგორც ასეთი გადაცემებიდანაც კარგად ნახეთ, რომ ხალხს უჭირს სიძვირის გამო დოლარის მაღალი რეალიზაციით უჭირს ხალხსა და ეს არის ძალიან ცუდი. ეს უნდა გაეთვალისწინებინა ჩვენ თავრობას და უნდა შეექმნა რაღაც ისეთი პირობები. მართ არის შეექმნა ცოტა რაღაცები გააკეთა, მაგრამ ეს არ ყოფნის ხალხს ისევე როგორც სხვა ოჯახებსაც, ჩემ ოჯახსაც ასეთივე პრობლემებით, რომ სიღარიბე არის შემოსული ქვეყანაში, არის უმუშევრობა. რამოდენიმე ათასმა ადამიანმა უკვე ამ პანდემიის გამო დაკარგა სამუშაოები, მათ შორის მეც დავკარგე სამუშაო. ამის გამო, უმუშევრობის გამო მართალია პრობლემები შეგვექმნა და ეს არის ძალიან ცუდი. ქართველმა ადამიანმა, თამოყარი ადამიანმა ქუჩაში არ უნდა ეძებოს გამოსავალი, ამისთვის სახელმწიფომ უნდა იზრუნოს, თუ კი არ აქვს თავის მოქალაქეს სამსახური, ან უნდა უშონოს, ან უნდა როგორმე დაეხმაროს და სახელმწიფომ უნდა გამოგვიზეგნოს ჩვენ საშუალება. სხვა ვერავინ ვერ დაგვეხმარება.
თუ ჩვენ სახელმწიფოს ადავეხმარებით და ჩვენ უკვე დავეხმარეთ სახელმწიფოს, იმით რომ ჩვენის ავირჩიეთ. ჩვენ მივეცით მათ მანდატი, რომ ყოფილიყვი პარლამენტში და იქედან ეზრუნათ ჩვენთვით. ჩვენ ვიზრუნეთ მათთვის და მათ აღარ ეზრუნათ. აი თქვენ ვერ დაინახეთ საკუთარ თავზე, საკუთარ ოჯახზე ეს ზრუნვა, ეს შეღავათი ვერ იგრძენით თქვენ? შეღავათი როგორ უნდა მეგრძნო შვილო? როგორ უნდა მეგრძნო? თუ დამეხმარენ 100 ლარით, გაძვირდა ცხოვრება 1000 ლარად. აი მაგალითად პანდემიის პერიოდში შეღავათები კომუნალურ გადასახადებზე, თქვენ ოჯახსაც იქნებოდა ბუნებრივია, რამდენად იყო ეს შეღავათი თქვენთვის? რა თქმა უნდა, ძალიან კარგი შეღავათი იყო. ჩვენ ბევრი შეგვიძლია მადლობა ვუთხრა თავრობას ასეთი წინგადადგმული ნაბიჯებისთვის, მაგრამ ეს არ ყოფნის ქვეყანას. ახლა უკვე აპრილის თვეში არის ქვეყნის ყველა მოსახლისთვის გადასახადი კომუნალურებისა, რომლებიც მე დარწმუნებული ვარ, უკვე არ შეუძლიათ ამის გადახდა. არა იმისთვის, რომ არ უნდა, არ შეუძლიათ. იმიტომ მთელი ზამთარი თუ კი უმუშევრები იქნებოდნენ, როგორ ნახავდნენ აპრილის თვეში იმ შემოსავალს, რომ გადაიხადონ თქვა კომუნალური გადასახადები. ძალიან გაუჭირდებათ და თუ მოქალაქე სინათლე ჩაეჭრება, გაზი ჩაეჭრება, ის მცხოვრებელი უკვე აღარ იქნება. ამიტომ კიდე მე დარწმუნებული ვარ, თუ კი სახელმწიფო, თუ კი მთავრობა არ უყურებს თქვა მიკერძოებულ არხებს, თავარს თქვა ან რომელიმე ტევეს გადაცემას, არ გვინდა დასახელება კონკრეტული ტელევიზიების სამეთერში, უყურონ იმ არხს, რომლებსაც სიმართლეს ვამბობთ, სიმართლე მწარე ხვედრია, საქართველოს მოსახლეობას უჭირს, იმიტომ რომ გაძვირდა ყველაფერი. ზეთი რო 10 ლარი იქნება შვილო, ლიტრა ზეთი როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა? და ზეთი ხო არ არის მარტო შემოსავალი ცხოვრებისა? გაძვირდა დოლარი, ერთ-ერთი აუცილებელი პროდუქტი. გაძვირდა დოლარი, ბულგარული რო 9 ლარი იქნება, როგორ გააკეთოს საჭმელი ადამიანმა? ზეთი რო 10 ლარი იქნება, როგორ უნდა გააკეთოს? და ასეთი პროდუქტები ლობიო 7 ლარზე ავარდა. ამიტომ სახელმწიფომ უნდა იზრუნოს ხალხზე და არა ხალხმა სახელმწიფოზე. გასაგებია, ქალბატონო ნანული, თქვენც ალბათ თქვენს ოჯახსაც შეეხებოდა ამ პანდემიის პირობებში კომუნალურ გადასახადებზე შეღავათები. რამდენად იყო ეს თქვენი ოჯახისთვის შეღავათი და რა შეიძლებოდა გაეკეთებინა მთავრობას აი შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე? იმდენად ეს 3-6 თვე რომ მოგწვით შეღავათის პროდუქტი მიგქონდა და მაგით თავი გავიტანეთ და რამენაირად საჭმელ ჭამდით. ახლა აპრილის თვეში მე არ ვიცი როგორ უნდა გადავიხადოთ, რა ვცდილობ რომ რამენაირად რაღაცა ვნახო ხელმოსაჭედრო თავრობას ეს სინათლის ფული. ჩვენ ფაქტიურად რასაც ჩვენ ცხოვრობთ, ჩემ სახლში ცხოვრობ პირადად, მაგრამ იმდენი გადასახადი მოდის ფაქტიურად ჩემ სახლში ქირით ცხოვრობ. ჩათვალო ქირას ძივა. თავრობა რას მამადლის მე რომ მამაჩების ნაკით სახში თუ ცხოვრობ 300 ლარი გადასახადები მოსდისა. მე ფაქტიურად ცხოვრობ ქირით. და ეს რით უნდა გადავიხადოთ? არანაირი შემოსავალი. ანუ გამოდის რომ ეს შეღავათი ვერც თქვენ იგრძენით. არანაირი შეღავათი მე არც მიმიღია არანაირი დახმარება. თვით დასაქმებული ვიყავი, არც საპენსიო ვარ, არც არანაირი და მე დახმარება არ მიმიღია. თვით დასაქმებულებზე საერთოდ არ იყო დახმარება. თვით დასაქმებაზე მინდა გკითხოთ, თქვენ გაქვთ სპეციალობა ადამიანების გალამაზებაზე ზრუნავთ, ამ ხრივ როგორი არის მდგომარეობა, რამდენად არის ადამიანებში ფული, რამდენად გაქვთ იმის საშუალება რომ თქვენ თვითონ დამოუკიდებლად გამოიმუშაოთ ეს თანხა? ვერაფრით ვერ მუშაობ, იმიტომ რომ ეს საშუალო ფენის ხალხს ფული აღარ აქვს. მე ვეღარ გავდივარ, ვერ მუშაობ. არ აქვს ფული რომ დაგიძახოს რომ 5 ლარი მოემსახურო და 5 მანეთი გააკეთო სახლში და მიიტანო. ძალიან ძალიან დიდი გაჭირვება ქალაქში. მე ასეთი ამდენი წელია ხელისუფლება მინახია, ოპოზიციაც მინახ ყოფილვარ და მე ამისთანა არ მინახია. მოდის ოპოზიცია და ხელისუფლება ერთმანეთს ეჯახებიან რომ არა ის იყოს მე ვიყო ხელისუფლებაში, არა მე ვიყო ხელისუფლებაში და ეს ხალხი არ ახსოვთ რომ ამ ხალხს უკან რა უჭირს. ყველას უნდა სკამებზე მოსვლა, სკამებზე დარდობა და ხელფასზე თავისი ცხოვრება მოიწყო. დიდი მადლობა რომ თქვენ გამონახეთ და ჩვენი უბრალო ხალხი რომ მოგვიყვანეთ. დიახ, ჩვენი მიზანიც ეს არის, ჩვენს ეთერში ძალიან ხშირად ისმის ადამიანთა ახმა, თუმცა დღეს გადავწყვეტეთ რომ უბრალო ადამიანებისთვის დაგვეთმო ეს ეთერი და თქვენგან, თქვენი ერთ თითოეული ოჯახისგან ეს პრობლემები გახმაურებულიყო ჩვენი ეთერის მეშვეობით. ქალბატონო ნანული, აი ხშირად გვესმის ჩვენ პოლიტიკოსები რახან ახსენეთ თქვენ განსაკუთრებით მართველი გუნდის წარმომადგენლების მხრიდან, რომ საქართველოში არავინ შიმშილობს და ვერ ნახავთ ისეთ ოჯახს, მაგალითად ბავშვების შიმშილზე იყო ხშირად საუბარი, ამაზე კვლევებიც კი არსებობდა, მაგრამ მიაჩნიათ რომ საქართველოში არ არის ისეთი ოჯახი სადაც შიმშილობენ? საერთოდ მაგ
აღარ ხალხს მშიერი არვინ არ გონია. თვითონ აქ შემოსავალი და კარგად ცხოვრობენ, არ იყურებიან, რომ უკან ხალხს მართლა უჭირს, ეს ზღაპრებს ყვებიან და ეს ტყუილია. მივიდნენ, გამოვიდნენ, მე ჩემიგან არჩეული ხელისუფლება. მივედი, ავირჩიე, დაუსვის კამზე, კეთილი ინებონ, მე უნდა მომემსახურონ და მე მათი მორჩილინა იყო, ჩემი მონა მორჩილინა იყო. მე კი არ უნდა ვემსახურებოდე მაგეთ. მაგენი და გვემსახურებოდე და კეთილი ინებონ და ხალხს ცხოვრება შეუცვალონ და ხალხისთვის იზრუნონ. მე ახლა სკამზე დარდენ მაგენმა, მოიწყეს კაი ცხოვრება, აგარაკები, დიდი ხელფასები, მე დებუტატის გაკეთებული საქმე არ მინახია. ვერ იგრძენით, მაგალითად, აჭარის უმაღლესი საბჭოს საქმიანობიდან, თავრობის საქმიანობიდან შევავალთ. რა სამბობ, დებუტატის ახლოს კარებთან თუ მივსულვარ, აზრი რა აქვს? მოგისმენენ? დებუტატს უფლებები თუ აქვს, რომ მიხვიდე და გაგეკეთებ საქმეს, ესეც არ ვიცი. რატომ? ინფორმაცია არ გაგაჩნიათ თუ მიხვალთ და მაინც არაფერი არ შეიძლება და ამიტომ არ აწუხებთ? არა ქვან, მე ჩემი მივიდე რა მნიშვნელო რა, სადაც კიდე იქ მიხვიდი, მე ვიყავი რა, მოდი მე რა. ანუ იმედი არ გაქვს რომ რაიმე პრობლემა შეგიძლია? თვითონ დებუტატი ვერ გააკეთებს ამ საქმეს. მე ვთვლი რომ დებუტატი ისევ მათ ჭირდებიან იმისთვის, რომ მეორე არჩევნებზე ხმები მიიღონ და დარდე და პარლამენტი შეივსოს. თქვენ მე ხალხის გადაწყვეტილების კანონი და სამართალი არ მინახია. გასაგებია. აი ქალბატონ დალი, მე თქვენს მინდა გკითხოთ, აი როდესაც გესმით ტელეეკრანებიდან თქვენს მიერ არჩეულების მხრიდან ასეთი განცხადებები, რომ საქართველოს არავინ არ შიმშილობს. აი ამ დროს რას ფიქრობთ, რა განცდა გაქვთ და როგორ შეიძლება ახსნათ დეპუტატის არჩეული პირის მხრიდან ასეთი განცხადება? იცით რას ვიტყოდეთ? როცა დეპუტატები დასასვენებლად წავლენ აგარაკზე, მოდი შეცვალონ მისამართი და დასასვენებლად ერთითვის წავიდნენ იმ ოჯახებში, სადაც ოჯახები არიან გაჭირების ზღვარს. იმ ბავშვებთან და ერთითვე მათ ერთად მიირთვან ის საკვები, რასაც ის ოჯახი ჭამენ და ერთითვის მერე ნახოთ, რას იტყვიან. ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ, ვერ ხედავს მაღალჩინოსანი თქვენს პრობლემებს თუ უბრალოდ არ სურს რომ დაინახოს თქვენი ეს პრობლემები? ორივე ერთად. რატომ არ არსებობს ეს პოლიტიკური ნება? თქვენ ხომ არჩევნებზე ადამიანები ხომ ირჩევენ ამ ადამიანებს? აი მაშინ ცდება ამ ურჩეველი არჩევანის გაკეთებისას თუ უბრალოდ მე ამ ურჩეველი არ თხოვს სათანადო პასუხს უკვე მაღალჩინოსანს? ესეთ რა არის, როცა ჩვენ ვირჩევთ, ჩვენ გვინდა რომ კარგი ავირჩიოთ და რა თქმა უნდა მათაც უნდათ რომ უკეთესები იყონ მათ წინამორბედთან შედარებით. მაგრამ გამოდის ისე, რომ მათ ერთიმეორეს ჩხუბში და კამათში ოპოზიცია პოზიციის გადანაწილებათა შორის იკარგება დრო, რომელიც ხალხს უნდა მოახმარონ. ამის გამო მეორე და მესამე ფენა ხალხით შებათ. ანუ პოლიტიკურ ორთაბრძოლებს გულის ხომ ამ დროს ადამიანები არავის არ აქვს? ამ დროს რომ სახსოვდეთ, დრო აღარ შებათ მათზე მისახედათ. უკეთესია დაანებონ პოლიტიკურ კინკლაობას თავი, მიხედონ თავიანთ ამომრჩევლებს და თავიანთი ამომრჩევლები მეორე არჩევნებზე, რა თქმა უნდა, დაუჭერენ მხარს, თუ კი კარგები იქნებიან და თუ კი მიხედავენ. მე მაგალითად ჩემი გამოსავალი ეს არის, რომ თავრობა მე რო ვიყო მაგალითად თავრობა არა, ვეცდები ხალხს ისეთი კარგი დავანახო, ერთი საქმე გავაკეთო. აი შესაძლებელი არის და არაკეთებს ხელისუფლება. არის შესაძლებელი არის. საქართველოს ისეთი მდიდარი ადგილი არის, რომ ერთი საქმე გააკეთე და კარგი გააკეთე და იმას დაგინახავს ხალხი. შეიძლება ძალიანაც დანახო არ უნდოდეს რომელიმე პარტიას ან რომელიმე ადამიანს, იყოს მიკერძოებული ან ვერ ხვდებოდეს არ უნდოდა ან არ უნდოდეს რომ მიხვდეს, მაგრამ როცა ადამიანი კარგს აკეთებს, დღეს თუ არა ხვალ გამოჩნდება. ამისთვის კარგია, რომ თავრობამ ხალხისთვის უფრო მოიცალოს, ვიდრე გასაგებია. აი ქალბატონ ნანული, მე მინდა გკითხოთ, თქვენ ბუნებრივია ქალბატონ დალი თქვენთანაც მექნება, აი შეკითხვა შესაძლოა ეს იყოს ძალიან პირადი კითხვა და პირადში შემოჭრა, მაგრამ აი მინდა რომ აყურებლისთვის უფრო გასაგები და წარმოსადეგი რომ იყოს ის შემოსავლები, რაც კი გაგაჩნიათ თქვენ, აი რამდენად საკმარისი არის სრულფასოვანი კვებისთვის, ანუ რითი კვებებით და როგორ ახერხებთ იმ მცირე თანხით იყვებოთ ჯანსაღად ისე რომ ჯანმრთელობა შეინარჩუნოთ? ჯანსაღად კაი ხანია ხალხი აღარ კვებობს. სადა ჯანსაღი ცხოვრება და ჯანსაღი კარგი ჭამა და კვება? სადა არის? ბაზარში შეხვალ,
გეშინია ხორც ვერ იყიდი და კონტროლი არ ყავს და რას ყიდულობ რა მოგაკ მაღაზიები გაიხსნა და პროდუქციის რა ფასები აქვს და უკანელი ფასები და რას ჭამთ არ ვიცით კონტროლი არაფერს აღარა კონტროლმა დაკარგა რატომ უნდა იწეოდეს ყოველ დღეს ფასები ყოველ დღეს რატომ აფთიაქს კონტროლი არ ყავს რატომ აფთია ბაზარს კონტროლი არ ყავს რატომ რაღაცა რომ შემოდის საქართველოში ბრინჯია თუ შაქარია თუ რაღაცა ვის ბიზნეს შემოაქვს და ვინ აწევს ამ ფასებს ვინ წევს ამას აუდიტი არ ყავს ამას კონტროლი არ ყავს რომ რა მიზეზით იწევს და რატომ არ არის ჩვენთვის ეცნობილი რომ რატომ გამოიწვია ამისთანა სიძვირი ანუ გამოდის რომ თქვენ ამ ეკონომიკურ მდგომარეობიდან გამომდინარე სრულფასოვან კვებას ვერ ახერხებთ ფუნებრივია. ნამდვილად. აი ყველაზე მეტად რა გაძვირდათ, რაც თქვენ ყველაზე მეტად ტვირთად დაგაწვათ ამ პერიოდის განმავლობაში? ხორცი ხომ ზედმეტია ლაპარაკი, ახ რომ ბრინჯი იყიდო, მაკარონი რო იყიდო, ჩვეულებრივად სუპი რო გააკეთო და კარტოფილი. აი თქვენი ყოველდღიური რაციონი? ეს არის ჩემი ყოველდღიური რაციონი. აი ეს არის ერთფეროვანი. ერთფეროვანი, ყოველდღე ერთფეროვანი. ახალი კალბასები და ეგენი ახლა ძვირფასი ეგენი და სახლის კათამი მე დამავიწყდა როდის ჭამე მაი სახლის კათამი. სადა აი ეს გაძვირდა ცხოვრება და აი ერთი არ უყურებენ ამ ხალხს რომ აი ეს ხალხი რით არსებობს. რა თუნდაც ეს ამხელა თაზამშენები ბინებს რომ აშენებენ თუ ხალხი ვერ ჯამთელად არ იქნება, ვერ იარსებებს, ქვეყანა დარჩება ცარიელი, დარჩება ეს დაყუდებული აშენებული ბინები და დადგინდა უყურონ მინისტრებმა. ხალხითა ცხოვრება სახელმწიფო მე ვარ შენ თქვენ ხართ ხალხია ხალხი თუ არა სახელმწიფო ხომ აღარა გასაგებია ქალბატონ დალი თქვენ წლებია გარემო ვაჭრეობით ხართ დაკავებული მართალია ამ ეტაპზე შეჩერებული გაქვთ საქმიანობა თუმცა თქვენ ოჯახს თავს ირჩენდით ვაჭრობით და არაერთ ადამიანთან გიწევდათ ყოველდღიურად შეხება მცირედი დიალოგებიც კი იმართებოდა აი ვაჭრობის პროცესში. აი ხალხში რა განწყობა არის და აი რამდენად იყო შესაძლებელი ამ მცირე საქმიანობით გერჩინათ ოჯახი? შესაძლებელი იყო და მე ვთვლი რომ მეტიც იყო. იმ წლიანობ იმ დროის შუალედში რაც მე მუშაობდი, იქიდან იმდენად მომყვა კიდე რომ დღესაც ვერ ვიტყვი რომ ჩემს ოჯახს შია არ აქვს, მაგრამ ეს იმას არნიშნავს რომ ხვალე მე მექნება კიდე. ამისთვის სახელმწიფოს თხოვ რომ როგორმე უნდა შეძლოს სახელმწიფომ, თუნდაც ამ პანდემიის პერიოდში ცოტათი მაინც შეღავათი გაუკეთოს ყველა იმ არაკანონიერად დასაქმებულ ადამიანებს, რომ თავი ირჩინონ და იმ უკიდურეს ზღვარზე არ დავიდეს ადამიანმა, მართლა რომ რა შეჭამოდეს მაგზოთ აი პანდემიის პირობებში, აი ნებართვას გარემოვაჭრობაზე დროებით მაინც დაშვებული. და დღესაც ვითხო მე მგონი იყო აგერ 3-4 დღის წინ რაღაც კანონის ცვლილებები და ამ წუთშიც მინდა მიუმართო ბათუმის მერიას, ბატონ დავით კოპინაძეს, რომელმაც განაცხადა რომ იმ ტერიტორიებზე სადაც 2.5-ზე მეტი იქნებოდა ადგილი, იქ შეძლებდნენ მოქალაქეები რომ ემუშავათ და თავიანთი ოჯახები ერჩინათ. დღესაც თქო როგორმე იმ ადგილებში კალივიწრეთლის კვეთაზე არის ადგილი სადაც 2.5-ზე მეტი არის და სადაც შეიძლება რომ დასაქმნეთ და დაახლოებით 15-20 ადამიანი მაინც დასაქმნება და 15-20 ადამიანის ოჯახის ცხოვრება გააქტიურდება. ასევე არის სხვა ქუჩები და ამით მოწესრიგდება არა ის ქუჩის ტერიტორია. აქ რომ იყოს ახლა ბათუმის მერის წარმომადგენელი აუცილებლად გეტყოდათ რომ ეს კანონს არ ექვემდებარება. მართალი არ ექვემდებარება, ეს მეც არ მომწონს. რომ იქ ადამიანმა ივაჭროს. ბატონო, არ ექვემდებარება, ეს მეც არ მომწონს, მაგრამ დღეს პანდემია არის, დღეს ხალხს უჭირს და რა ურჩევნია ბათუმის მერიას იყოს მისი მოქალაქე მშიერი თუ იყოს მისი მოქალაქე მაძღარი ამ წუთში. მე არ ვამბობ მთელი ცხოვრება იყოს, მე ვამბობ ამზაფხულის პერიოდში 3-4 თვე როცა ძალიან უჭირს, მარტი, აპრილი, მაისი არის გაჭირვების პერიოდი და ამ დროისათვის თუ კი მერია კიდე ერთხელ გადახედავს თავის მოქალაქეების სიტუაციას და დაგვთავს ნებას, მე პირადად მადლობელი ვიქნები და პირადად მევაძლევ სიტყვას, როცა მერია ჩათვლის რომ აღარ არის იქ უკვე საჭირო და შეიძლება სხვა მხრივაც ცხოვრება, მე თვითონ ვარ ამის მოწმე და მოსულე, რომ
დაუყოვნებლივ იმ წუთში, როგორც კი გაფრთხილება გვექნება, იმ წუთში ჩვენ მე და ჩემი ამხანაგები მე ყველას ვიცნობ, არა მარტო მე წერეთელზე არ მაქვს ლაპარაკი, არის ბერიძის ქუჩა, არის კიდე არაერთი ადგილი, არის ფაქტი, არაერთი ადგილები, სადაც შევძლებ მობილიზაციას, რომ მერიის თანხმობით იმ დროისთვის დავტოვოთ ის ქუჩები, რა დროსაც თვითონ იტყვიან, რომ აღარ უნდა იყოს. გასაგებია. აი ქალბატონ დალი, მე მინდა გითხოთ მედიკამენტების ფასებთან დაკავშირებით, ჩვენ რეპორტაჟი ბუნებრივად გვექნება ცოტა მოგვიანებით. ძალიან კარგი იქნება სხვა. თქვენ და იქ არსებული სიტუაცია იქნება იმ რეპორტაჟში აღწერილი. თქვენ ალბათ მედიკამენტები გესაჭიროებათ, რაც პირველადი მოხმარების მედიკამენტები, აი ფასების სხვაობა როგორი არის, ვიცით რომ მოიმატა, ესეც ალბათ თქვენ ტვირთად დაგაწოთ. მედიკამენტების ფასებმა მოიმატა კი არა გადააჭარბა. უკვე რეკორდი მოხსნა. და მე ვთვლი, რომ მედიკამენტებს უნდა მართავდეს სახელმწიფო და არა კერძო ბიზნესი. კონტროლი არ არის დღეისათვის. არ არის იმისთვის, რომ კონტროლი რო იყოს სახელმწიფოში, მაშინ ეს ფასები არ უნდა იყოს ანცერთ აფთიაქში. და არც ასეთი დიდად განსხვავებული ფასები არ უნდა იყოს სხვადასხვა აფთიაქში. ეს ყველაფერი არის ხალხის წნეხი, ადამიანების, მოქალაქეების წნეხი. როცა ადამიანი შედიხარ და ერთი წამალი ერთ თვეში ღირდა 5 ლარი და მეორე თვეში ღირს 20 ლარი, ეს გარდაუვალია ადამიანისათვის. იმიტომ რომ დღეს ისეთი სიჯანფერი არა აქვს საქართველოში, ისეთი პრობლემებია ჯანდაცვის მიმართ. მე მგონი ან არ უნდა დაინახოთ, ან არიციან მართლა. ისეთი პრობლემებია ჯანდაცვის მიმართ საქართველოში, ყოველ მეორე ჩამოუყალიბდა ნერვოსი. ყოველ მეორეს. ამისთვის სახელმწიფო მარტო იმისთვის კი არ უნდა იზრუნოს, რა აჭამოს. იმისთვის უნდა იზრუნოს, როგორ გადაარჩინოს თავისი მოქალაქე. ამისთვის უნდა წამალს, რაც შეიძლება მალე, უნდა დაუწიოს ფასები. როგორმე უნდა შეძლოს, რომ სახელმწიფომ იზრუნოს იმისთვის, რომ წამალი არ იყოს ძვირი და მოქალაქისთვის იყოს ხელმისაწვდომი. გასაგებია. ქალბატონ ნანული, მე თქვენ მინდა გკითხოთ საბანკო გადასახადებთან დაკავშირებით, არაერთი მოქალაქე რეკავს ჩვენთან რედაქციაში. პანდემიის პირობებში განსაკუთრებით საბანკო გადასახადების გადახდა უჭირთ, ესეც გულისხმობებია. ამ ხრივ თქვენ თუ გაგაჩინათ საბანკო ვალდებულება, მან თქვენს ნაცნობებს, რა რეალობა არის ამ კუთხით? საბანკო ღირებულება ნაცნობს კი არა, 80% ბანკი აქვს. ბანკებს ხალხი ვეღარ ეხთის. ის მდენად გაწვალებულია ხალხი და მხლა პროცენტები არის. 16000 დოლარი გამოიტანო და 10 წელიწადში 36 შეიტანო, რით უნდა დაფაროს? მე დოლარი, ლარი და 60 იყო გამოიტანა ჩემმა ახლობელმა, ჩემი ძმა არის ეს, რომ გამოიტანა ლარი და 60. დოლარი იყო, ახლა გახდა 3.5. რამდენი 1100 ლარი გინდა იყიდო, რომ 300 დოლარი შეიტანო ბანკში? შემოსავალი არანაირი არა. ცდილობს ეს კაცი ბანკი არ სახლი არ გამომაგდოს, სახლიდან გარეთ ქუჩაში არ დარჩენ და რაიდან, საიდან, როგორ რა გააკეთონ არ იციან. ეს 80%. ბანკი თუ არის და არსებობს, ხალხისთვის ხომ უნდა იყოს? ბანკი ხალხს ხომ უნდა ემსახურებოდეს, რომ წელში გაიმართოს, ბიზნესი გააკეთოს? ცოტა მეწარმე, მე რომ მცირე მეწარმე ვარ, გავხსნა და თავრობა არ მასაქმე, მე დავსაქმდები. მომეცი 2%. აი დასაქმებაზე მინდა გკითხოთ, აკვე ბოლოს ვიცით, რომ გერმანიაში მწამსვლელთა, მაძიებელთა, სამუშაოს მაძიებელთა რიგებში ხართ, თქვენ დარეგისტრირდით. რატომ გადაწყვიტეთ ქვეყნის გარეთ წასვლა? გადავწყვიტე, მეტი შემოსავალი რაღაცა ვნახო, ვიარსებ, რომ რაღაცა ჩემთვის პატარა. 30 წელია ვშრომობ. 30 წელია ვშრომობ დღედაღამი. ერთ ოთახიანი ბინარობ შენ ქვეყანაში, იცხოვრე და არ გექნება. მით უმეტეს იმდე ვშრომობ. საიდან ნახულობენ 10 ფინანს და 20 ფინანს? ეს მე არ ვაბობ ბიზნესმენებზე და თავისი სინ სახელმწიფოზე ხელფასზე ვინც არიან. როგორ ნახულობენ ამ ხელა ფულს და როგორ ბიზნესია თუ ფულია თუ ბინებია, აგარაკები? 30 წელია ვცხოვრობ ქალაქში. რამდენად არის გამოცავალი უცხო ქვეყანაში წასვლით? ძალიან. მე როგორ შევხედე და ხალხი გამოკითხვა, რა კოლონა ხალხის გახიზნას ნიშნავს ეს? დღეში ქრება თურმე, რომ დავიანგარიშეთ დაჟდე ხალხმა, ბევრმა მე მგონი გადაიწყო. ცირე შემოცავალი არის. 9 დოლარი ქრება თურმე თუ ევრო დღეში. დანარჩენი ხარჯებში მიდის და 9 დოლარის წინ 50000 კაცი დაგერისტრილ და ერთ საათში.
ამით მიხდი თაურობა, რომ ხალხი შენიდან მიდის. სახელმწიფო აღარ გექნება ხვარდაზე. ეს 50 კაცი სია მეკითხე, რატომ მიდის, რატომ ამდენმა ხალხმა გადაწყვიტა. გადახედი ერთი ამზე, ჩემი მოყვანილი ხალხი ხარ, მე დაქსი, სკამი მოგეცი, უფლებები ჩეგაბარე, პარლამენტი ჩეგაბარე. ცოტა ხალხის ისგანაც მოიხედონ, მე არ მაინტერესებს ეს ოპოზიცია. ჩხუბობს ეს ხელისუფლება, მე ოპოზიციასთან ორივეს უყურებ. ოპოზიციასაც უყურებ ხელისუფლება. აი როგორ შეაფასებ და აი პოლიტიკურ ვითარებას ბოლოს ძალიან მოკლედ. მე ორივე ხელისუფლება ოპოზიციასაც შევაფასე, ჩვენი დარდი არ აქვს. აგენს ჩვენი დარდი, ეს ხელისუფლება გადავაგდოთ და ჩვენ მოართა უკეთეს შევცით, არიქა და გვეშველება. მე არ მჯერა. 30 წელია ვბრძოლობ, მესამე ხელისუფლება შევცვალეთ. მე ვერაფერს ვერ ვნახავ საუკეთესო. აჰ, ეს ხელისუფლებისაც ძალიან დიდი იმედი მქონდა. ძალიან მე 2%-იანი სესხი იქნება, ხერხი დასაქმდება, თავის გამეიტან სესხი. ეს ბანკები ისე მათ ხმარობენ და ხალხს ტყავს ხდიან. გასაგებია, ქალბატონ დალი, ბოლოს ძალიან მოკლედ მითხარით, აი თქვენც ასეთი განწყობა გაქვთ, აი ფიქრობთ რომ ხელისუფლება და ოპოზიცია არ ფიქრობს ხალხზე? ოპოზიცია ფიქრობს, როგორმე დამშირდეს ხალხი, რომ გამოვიდეს ქუჩაში და ხელისუფლება გადააგდოს. ხელისუფლება იმის ბრძოლაშია, რომ როგორმე შეინარჩუნოს ადგილი და ამათ ჩხუბში ჩვენ მოქალაქეები უკვე მოვიჭინდეთ. ამისთვის მე თუ დროებით ერთსუთიან მონაკვეთს მომცემდი. გისმენთ ბოლოს თქვენ. კიდევ ერთხელ სახელმწიფოს თავრობას მოუწოდებ, სამი თვით გაგვიხანგძლიოს კიდე კომუნალური გადასახადები. მარტი, აპრილი, მაისი ძალიან ცუდი პერიოდი არის. ბავშვებს კიდე 200 ლარიანები დაუმატოს, რომ ბავშვებმა ის მცირედი მონაკვეთი, სადაც სიღარიბის ზღვარი არის, ბავშვებაც იკვებო ნორმალურად. და ამითინ მე მგონი ცოტათი მაინც გამოვართ მდგომარეობიდან და მომავალი ალბათ მესამე ტალღა თუ არ დაატყავს მომავალი რაღაცას გვიჩვენებს. გასაგებია, განსაკუთრებული მადლობა თქვენ იმისთვის, რომ დღეს პასუხობდით ჩემს კითხვებს. გადაცემის ეს ნაწილი ამით დასრულებულია. ბოლოს მინდა ვთქვა ქალბატონმა ნანულიმ ახსენა ის, რომ მაჭრის უმაღლეს საბჭოში მისვლას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ არავინ არ გვისმენს. დღეს ალბათ ეს დამოკიდებულება იმითაც გამოიხატება, რომ აქ უმაღლეს საბჭოს დეპუტატებიდან, მართველი გუნდიდან არავინ არ არის წარმოდგენილი. ჩვენ მქონდა მცდელობა იმისა, რომ დეპუტატები ამ ადამიანების პირისპირ დამსხვდარიყვნენ და მეპასუხათ მათი კითხვებისთვის, ასევე მათი პრობლემები მოესმინათ. თუმცა გადაცემაში მონაწილეობაზე მზაობა მათგან ვერ მივიღეთ. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის თურა რამდენიმე წუთში იგივე თემებით დაუბრუნდებით სხვა სტუმრებთან ერთად დაგველოდეთ.